Saramuşi Dobisa. Მოგესალმებით, მეგობრებო. Ძალიან მიხარია ამ დარბაზში. Ახლა ბევრ ნაცნობ და უცნობ სახესაც რომ ხედავ. Იმიტომ რომ პრინციპში ამ იდეის, რომლის პრეზენტაციასაც დღეს ჩვენ აქ ამ დარბაზში ვატარებთ, თავი აზრიც იმაში მდგომარეობდა, რომ შეგვეკრიბა ის ადამიანები, რომლებსაც აერთიანებთ ერთი ძალიან საინტერესო მოვლენა, რასაც გერმანელი ტანტეები ეწოდება. მე, ასე ვთქვათ, აქ გვერდს მიმაგრებს ანა გორძაია სამადაშვილი, რომლის ბრალი არის ფაქტურად ის, რომ ჩვენ ეს იდეა წამოვიწყეთ ბევრი წლის წინ და როგორც იტყვიან ხოლმე, ვაკეთეთ ძალიან დიდ ხანს და ბოლოსში გავედით კიდევაც ბოლოში. 2004 წელი იყო, როცა მე და ანა გორძაია სამადაშვილი მოხდით მოსკოვში, რაც ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ საზოგადოებრივ სემინარზე და, ასე ვთქვათ, სემინარის ჩატარების შემდეგ გადაწყვიტეთ, რომ გავესეირნა ქალაქში, მე მითმადეს, ასე ვთქვათ, მოსკოვი არ მქონდა ნანახი მანამდე და, ასე ვთქვათ, ლაპარაკში შევყევით და ერთ-ერთი პარფიუმერიის მაღაზიის წინ ანა შეჩერდა და თქვა, მოდი ახლა აქ უნდა შევიდეთო და ასე ვთქვათ, მოაყოლა კიდევ ის თუ რატომ უნდა ამ მაღაზიაში შესვლა. ეს მიზეზი იყო ის, რომ მინდა თუ არა კრასნაია მოსკვა უნდა მოვძებნო. ხო, და ანა მამიხსნა რატომ უნდა და ამას პრინციპში წიგშიც წაიკითხავ, თუმცა ახლა ვიტყვი, მან აღწერა ქალი, რომელიც მას მისი მასწავლებელი იყო, ასე ვთქვათ, ჯერ არ ჰქონდა ნახსენები ასე გერმანული ენის სწავლების ამბავი, მე მყავდა მასწავლებელი, რომელიც აი ასეთი და ასეთი ქალი იყო და ეს ასეთი და ასეთი ქალი იყო ის ქალი, ტანტე ნინა, რომელსაც თქვენ აქ ეკრანზე ხედავთ. ამ ფირის ჩანაწერი, აუდიო ჩანაწერიც არსებობს, უბრალოდ ჩვენ ჯერ ტექნიკურად ვერ მოახერხეთ ამ ორი, ასე ვთქვათ, ტექნიკური საშუალების ერთად გადაგმა, მაგრამ ამასაც აუცილებლად მოვაბამთ ოდესმე თავს. ხო და ტანტე ნინა რომ აღწერა ანა, მე თვალწინ წარმომიდგა ჩემი ტანტე ნანდა, რომელთანაც მე ძალიან გამიმართლა და 70-იან წლების ბოლოსა 80-იან წლების დასაწყისში დავდიოდი ჩემ სხვა 9 მეგობართან ერთად, რომელსაც ჩვენ ერთმანეთს გერმანელებს უწოდებით ხოლმე, მე ერთმანეთ ჩვენ მშობლებიც ამათ გერმანელებს უწოდებდნენ ხოლმე და ჩემი ამბობდა ხოლმე გერმანელებს არ ეპატიჟები მაგალითად დაბადების დღეზე. და ასე ვიყავით გერმანელები, რამაც განსაზღვრა ჩვენ ცხოვრებაში ბევრი რამ. სწორედ ის თუ რა დეტალები მიამბო მაშინ ანა, აი ამ სხვა დეტალებმა დამაფიქრა მე იმაზე, რომ ეს იყო რაღაც განსაკუთრებული მოვლენა და ის პრივილეგია, რომელიც მანამდე რაღაც ძალიან ჩვეულებრივ მოცემულობად ჰქონდა მე აღქმული, რომ ასე ვთქვათ, კი ვიცოდი, რომ ბევრს არ ჰქონდა ეს შესაძლებლობა, რომ გერმანულ ბახში ეარა თბილისში საბჭოთა პერიოდში, მაინც რაღაცნაირად ასე ვთქვათ, საკმაოდ ბევრ ადამიანს ვიცნობდი იმისათვის, რომ ჩამეთვალა, რომ ეს ძალიან ჩვეულებრივი რამე არის, იმიტომ რომ ჩემი კიდევ ერთი ტანტე, ტანტე ნინო ბეგიაშვილი, რომელიც აქ ზის, ისიც ტანტეს მოწაფე იყო, ის ტანტე ნინას მოწაფე იყო და ასე ვთქვათ, თავის დროზეც ახსენებდა ხოლმე და იმასაც კაცრად მეუბნებოდა ხოლმე, როცა ზარმაცობდი, რომ მას კიდე უფრო მეტი დავალება და მეტი ვოკაბელები ეკუთვნოდა ხოლმე თავისი ტანტესგან. ყოველ შემთხვევაში ეს ამბავი გამოვიდა ისევ, რომ შემდეგ აღმოვაჩინე კიდევ ერთი-ორი ადამიანი, რომელიც აი ესეთი გაწყინებული გამომეტყველებით ყვებოდა ხოლმე თავის ბაღზე და ამან ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, წამიყვანა იმისაკენ, რომ ვიფიქრე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ამბის და ამბების ერთად მოქუჩება, რადგან ისიც აღმოვაჩინე ნელ-ნელა, რომ მიუხედავად იმისა, რომ წარმოშობით გერმანელები კავკასიაში, არა მხოლოდ საქართველოში ცხოვრობდნენ, ანუ სომხეთში და აზერბაიჯანში, ისინი ასევე თავის დროზე გადმოსახლებული იყვნენ რუსეთშიც, რუსეთიდან მათ ისევე როგორც საქართველოდან
მათ საბჭოთა პერიოდში მოუწიათ ყაზახეთში გადასახლებაც და მიუხედავად ამისა, ასე ვთქვათ, ეს გერმანული თემი მხოლოდ საქართველოში თბილისში ორგანიზდა ისე, რომ გერმანული ენის სწავლებას ცოტა სხვა, უფრო სერიოზული და უფრო ფუნდამენტური ფორმა მიეცა. Да сторед имитом, რომ მე ამას გზადაგზა ესე ვარკვევდი ხოლმე, რომ თქვათ, სხვა რესპუბლიკებში მცხოვრები გერმანელები ასეთ ბაღებს თქვათ, არკრებდნენ ხოლმე, არსებობდა რა თქმა უნდა კერძო სწავლების ტრადიცია და ასეთი ტანტეებიც ბევრი იყვნენ თბილისში. ჩვენ შევეცადეთ კიდევაც მოგვეგროვებინა ზოგიერთი სახელი, თუმცა ვიტყვი, რომ ესეც რაღაცნაირი ქართული მოვლენა არის, რომ ერთის მხრივ ადამიანები გვახსოვს, მაგრამ მეორის მხრივ მათი გვარი შეიძლება არ გვახსოვდეს, იმიტომ რომ სხვადასხვა თაობის მოწაფეები, ამ შემთხვევაში ლანდასა და ნინაზე არ ვსაუბრობ, არამედ არსებობდა ტანტე ადა მაგალითად, ან ტანტე ეთერი და ასე შემდეგ, ბევრს მათი გვარები აღარ ახსოვთ და ამიტომ ჩემი თავდაპირველი იდეა, რომ რაღაცნაირი ერთი და სრულყოფილი კატალოგი შეგვედგინა ამ ადამიანების, რომლებიც წლების და წლეულების განმავლობაში ქართველ ბავშვებს ასწავლენ გერმანულს ისე ფუნდამენტურად, რომ სწორედ საქართველო ერთ-ერთი იმ ქვეყანათაგანია დღემდე, სადაც გერმანულ ენას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება სხვა უცხო ენებთან ერთად, რომ ფაქტურად ეს შეუძლებელი აღმოჩნდა. მიუხედავად ამისა, მე შევეცადე მაინც მაქსიმალურად მომეკუჩებინა ეს სახელები. თუ თქვათ, ეს წიგნი გამოიწვევს იმას, რომ ახალი ინტერესი გაჩნდება და სხვა ადამიანები შეძლებენ თავიანთი მეხსიერებიდან თუ არქივებიდან მოაგროვონ ეს მონაცემები, მე ძალიან ბედნიერი ვიქნები, იმიტომ რომ მგონია, რომ ეს ჩვენი ისტორიაც არის და ჩვენ უნდა შეგვეძლოს იმ ადამიანების ღვაწლის დაფასებაც, რომლებსაც თქო ჩვენ განვითარებაში და ჩვენი ქართული კულტურის განვითარებაში ძალიან დიდი წვლილი აქვთ შეტანილი. და მე ვთქვი, რომ ასე ვთქვათ, 2004-ში დავიწყე ამაზე ფიქრი და წიგნი ასე ვთქვათ დაიბეჭდა 2017 წელს. ეს მგონია, რომ არც თუ ისე ცუდია, იმიტომ რომ ნელ-ნელა წიფდებოდი ასე ვთქვათ ამ წიგნის ასე ვთქვათ დასასრულებლად, იმიტომ რომ თავდაპირველად როცა ვიფიქრე, რომ ეს უნდა გამეკეთებინა, ალბათ ბევრად უფრო არასერიოზულად ვუდგებოდი და მერე ნელ-ნელა რომ შევტოპე, მივხვდი როგორ შარში ვართ. იმიტომ რომ ძალიან ძნელია მართლა ასე ვთქვათ არაფორმალური ისტორიის აღდგენა, ისტორიის, რომელიც აქამდე ასე ვთქვათ სახელმწიფო არქივების საშუალებით, ფოტოდოკუმენტაციით არ არის დაფიქსირებული და გიწევს ოჯახებში, მეხსიერებაში, თქვათ ბიბლიოთეკებში გაბნეულ მონაცემებში, თქვათ ამ თავარი ამბის რეკონსტრუქცია. და ამაზე ანაც ალბათ კიდევ ერთ-ორ სიტყვას შემომაწევს, მაგრამ სწორედ აი ეს მომწიფება, რასაც ასე ვთქვათ, რა პროცესსაც მე მომწიფებას უწოდებ, ეს ასე ვთქვათ არის ის, რაც მე ნელ-ნელა ჩემი სამუშაოს საშუალებითაც, ასე ვთქვათ, ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე და ასევე ჩემ მეგობრებთან ერთად დაარსებული საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის, ასე ვთქვათ, თანამოაზრეებთან და ჩვენ ნელ-ნელა მივხვდით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ აი ამ არაოფიციალური ისტორიის აღდგენა. იმიტომ რომ ჩვენ საბჭოთა პერიოდში ჰქონდა რაღაც ერთი ფორმალური ისტორია, ბევრი რამე, ასე ვთქვათ, მოგვეწოდებოდა იმ იდეოლოგიით, რომელიც ასე ვთქვათ საჭირო იყო იმ სახელმწიფოსთვის. შემდეგ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ძალიან დიდი ტრანსფორმაცია გაიარა ამ საზოგადოებამ და ამ ტრანსფორმაციას შეეწირა ძალიან ბევრი ადამიანის მეხსიერებაც, განწყობაც, უბრალოდ მონაცემები, არქივები, ფოტოები. ბევრი ადამიანი წავიდა ამ ქვეყნიდან ფიზიკურად, ზეზომა დატოვა ეს ქვეყანა და შესაბამისად ძალიან ძნელია ხოლმე აი ამ ყველაფრის მოპოვება. რატომ ვლაპარაკობ ამას ამდენ ხანს ასეთი ხაზგასმით? ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს წიგნი, თქვათ, ამ ერთ ამბად არ დარჩეს და ამ დარბაზიდან
გასული ადამიანები იფიქრებენ იმაზე, თუ ის გარემო, რაც ჩვენ ასე ვთქვათ, ასე ბუნებრივად აღვიქვამთ, რა ისტორიებს შეიცავს და რა შეიძლება ჩვენ ჩვენს მემკვიდრეებსაც გადავცეთ, არა მხოლოდ მითების და ლეგენდების და ასე ვთქვათ, მხოლოდ ესე ზეპირი გადმოცემების საშუალებით, არამედ ბევრად უფრო დოკუმენტირებული, ფიქსირებული წიგნების ან სხვა მასალების საშუალებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მგონია ქართული კულტურისათვის და ის, რაც ასე ვთქვათ, ჩვენთვის ამ წიგნის მუშაობის განმავლობაში აღმოჩნდა მნიშვნელოვანი, არის ის, რომ მე კიდევ ერთხელ დავაფასე ის სამი წელი, რომელიც ამ ბაღში გავატარე ჩემს გერმანელებთან ერთად, რომლებიც რამდენიმე აგზის, ზოგიერთი გერმანიაში ცხოვრობს დღემდე და მგონია, რომ ეს ისტორია, ასე ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია გაგიზიაროთ თქვენ ყველას. ეხლა აქ შევწყვიტავ საუბარს და უბრალოდ ასევე გამიჭირდება ჩამოთვალო ყველა ის ადამიანი, რომლის მიმართ მე მადლიერებას განვიცდი, იმათი, ასე ვინც ამ წლების განმავლობაში მაგულიანებდა, მეუბნებოდ, რომ კი, კარგი ამბავია და კარგი იდეაა და აუცილებლად გააკეთე, ისინი, ვინც პერიოდულად მეკითხებოდა, ჰე, რა ქენი, ისინი, ვინც ტექნიკურად მეხმარებოდნენ, მე შევეცადე, ასე ვთქვათ, ციკში ყველა ჩამომეწერა და იმედია არავინ არ გამომრჩენია. ამ წიგნის თანაავტორები არიან ანა კორძაია სამადაშვილი, ანა მარგველაშვილი, ნინო ბექიშვილი, ბიძინა რამიშვილი და მაშო სამადაშვილი, რომელიც გაწია ძალიან დიდი შრომა ჩვენთან ერთად, რომელმაც, ასე ვთქვათ, არ დაიზარა და ჩამოიარა ძალიან ბევრი გერმანელი და მათთან ჩაწერა ეს ინტერვიუები. და ასე ვთქვათ, ჩვენ განგვასხვავებს მაშოსგან ის ამბავი, რომ ასე ვთქვათ, დანარჩენი თანაავტორები მეტნაკლებად ამ გერმანულ კონტექსტთან, ან თაობის თვალსაზრისით, ან სწორედ გერმანულთან, გერმანულ კულტურასთან ურთიერთობის თვალსაზრისით უფრო იხარშებოდნენ, მაშო არის ის ადამიანი, რომელიც, ასე ვთქვათ, სხვა თაობიდან შემოგვაწია კიდე დამატებითი ენერგია მაშინ, როცა ასე ვთქვათ, სათუო იყო ამ საქმის გაკეთება და ამისთვის განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის მას დანარჩენ ყველა ჩემ თანაავტორთან ერთად. ანა. ეს რაღაც ალბათ უნდა ჩავთვალოთ, როგორ აქ ვიჩდებოდი, ნინო, ისეთი ტექსტი მეცხრე გვერდით და ხარი დამიჭირე თუ რაღაც მსგავსი, ცოტა დავუბენ, მაგრამ მეორე ამბავი მინდა მოგახსენოთ, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, რა თქმა უნდა, და მექნება დღეს საშუალება, რომ აუხსნა ასე გვაროვნული რამდენიმე ადამიანს, ერთ-ერთი გვერდით მისის და იმედი მაქვს, რომ ამდენიმე ადამიანისთან დასწრებით არ დამდუხსავს. ნინო ლეჟავა რო არ ყოფილიყო ნამდვილად, აღმოფხვდებოდი 2004 მოსკოვში და ეს შეიძლება არ ყოფილიყო დიდი ტრაგედია, მაგრამ ნამდვილად ვიცი, რომ არ იქნებოდა ეს წიგნი და მე არ მექნებოდა საშუალება. იცით, რისა, როდესაც ვლაპარაკობ ხოლმე ჩემ ძვირფასთან, ყოველთვის შორის დებულების დონეზე ვიჭედები. ვიწყებ რაღაცას, მერე ვიწყებ წმოტოს, მერე ყვები, რომ თქვენ ხო არ იცით და დანარჩენებმა ხო არ იციან და სხვადასხვა, ანუ სრულიად არათანმიმდევრული, ერთმანეთზე გადაუბრუნებელი ამბებიან და ნინო, ძალიან დიდი მადლობა. დღეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი დღე, რაც კი მქონია და გავიფრანჯები. ესეთ ერთხელ ჩემმა დანდელინამ იმისათვის, რომ ვარ ბეჭდი, გიახბატონა ეს სიტყვა მიწოდა, მომცა ოქროს მედალი. და მე ამ ოქროს მედალს ვერ ვიკეთებდი ვერასოდეს, იმიტომ რომ რატომღაც ჰქონდა არჩევებული, რომ მე მას დავკარგა. დაკარგვის დიდ ოსტატება და ეს რომ დავკარგა, რომ როგორ გითხრა, ზოგი ნათობის ჩვენის გამო შეიძლება გადაიღიოს და მე ნამდვილად ვიცოდი, რომ გადავიღებდი. და დღეს გავიკეთე. და რატომღაც მგონია, რომ ყველა უნდა ხედავდეს და ყველა უნდა ხვდებოდეს, რომ სამყაროში ყველაზე მაგარი ოქროს მედალი მიკეთე. იცით, როგორი რამ არის, ავიკითხე რამდენი მეხნის წინათ რაღაცას ვთარგმნიდი და იქ უბრალოდ მე ამ სიტყვას ალბათ
ვერასოდეს მოვიგონებდი. Но ყოველ ადამიანს სინამდვილეში კარგად არ გამოცდილი, რას ნიშნავს 60-დან გამოვდება. Ანუ 60-დან გამდევნა ეს არ არის უბრალოდ რაღაცა, რასაც შეგვიძლია გონთვილაპარაკოთ. Ეს არის დღე, როდესაც აღარ ახარ ბავშვი, როდესაც უცებ მიხვდები, რომ შენი ბავშვობა დამთავრდა. რა თქმა უნდა, ყოველ ჯერზე მივდივით იმ რაღაცა დიდ 60-ს. ყოველ ადამიანს ასეთი არ მაქვს. Убралот пирата чеми да чеми германელების და თქვენი შეგდებოდა ძველო რაღაცა ესე გამოდი სამდიმენტებში რა მე 60 ცოტა უფრო დიდხანს გაგძელდა დანამდვილებით ვიცი იმიტომ რომ სანამ იყო ტანტენინა მე ვიცოდი რომ ვიღაცისთვის ვარ ანუკი როდესაც აღარ იყო ტანტენინა მე აღარ ვიყავი ანუკი და როგორ გითხრათ მუდმივი მადლიერება კალბატონებისა ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო ტანტენინო იმისათვის რომ დღეს აქ ვარ და რა მაგარია ამდენ ადამიანს მაკავშირებს ის ფაქტი რომ ჩვენ დავდიოდით თანდაერთან ეს არის შესანიშნავი ძიგზე მუშაობას რაც შეეხება აქ მე ხელები ავწიე და დავთმე ესე იგი ჩემი ამბარტავნება ყველა პოზიცია იმიტომ რომ უცებ აღმოვაჩინდა რომ აი მართლა თომას მანის უჭაში ვიღურებოდი რომელშიც დრო აი სამღაც მიდის და არასდროს სულდება ეს ჭა და გზადაგზა ასე თქვა ხდებოდნენ პერსონაჟები რომელზედაც თითოეულ მათგანზე შეიძლება დიდი ხნის განმავლობაში გეფიქრე. ოჯახის წევრების თანდასწრებით მათზე საუბარი ჩემ მხრიდან ცოტა ცუდი საქციელი იქნება. მაგრამ ეს უფიქროდი და კარგად წარმომედგინა ასე მეგონა როგორი იყო ის არაჩვეულებრივი ბიჭი რომელიც ყოველდღიურად ქალაქიდან გადიოდა ველოსიპედით და ადიოდა სულ ზევით და როგორი გადასარევი ბიჭი იყო. ამაზე ბიჭი. ძალიან ბევრს ფიქრობდი იმის შესახებ როგორი გულუფყვილო აღმოჩნდა რომ მთელი სიცოცხლე მეგონა რაღაც და აღმოჩნდა რომ ეს ამავე სულაც არ იყო ასე. მე არ ვიცოდი რომ ტანდენინას მამა იყო გმირი რომელსაც საქართველო წარმოუდგენელ რამეებს უმადლის. ამას ყველაფერს ციკში ნახავთ რაღაც ისე გამოდის. მე ბევრი რამ არ ვიცოდი და საშინლად მადლობელი ვარ იმისა რომ 2004 წლიდან დღემდე მქონდა საშუალება რომ მთლიანად აღარ დაუბრუნებულიყავი ჩემს საკუთხეში წყალია ეს არ გამოვიდოდ. მაგრამ ხანდახან გადამხტარიყავე მაინც, იმიტომ რომ საქმეა ბატონო და სამბა მიწევს. და ძალიან მაგარი დღეა და დიდი მადლობა ნიკოლეჟავა და მე ვფიქრობ რომ მათვისაც ციგნი ჯერ არ წაუკითხავთ. დიდი დღესასწაული ელი, დღესასწაული რომელიც აი რაღაცნაირი აღმოჩნდა, გრძელი, ძალიან გრძელი. და მე მგონია რომ მათურება ყველაზე დიდი ცოდვა და შეიძლება ადამიანს ახასიათებდეს და მე ვფიქრობ რომ ამ ციგნით პატარა დანკეშენს თქმა შევწერით. მე მეგონა რომ გუნდი დავდგებოდით და მე მღერებდით ოთამბავს, მაგრამ ეს ამბავი არ შეგვიძლია. არა, როცა გუნდი დიდი გადარჩენის ამბავია და მარტო რომ ამბავი ეს რწმულია დიდი. მადლობელი. ესეც შეგვიძლია ბოლოში მე მართლა მაინტერესებს ხელი აიწიოთ ვინ იყავით მოწაფეები. აი რა შესანიშნავია. სადაც მე მგონი გუნდი შედგება. ერთი ორი სიტყვით მინდა კიდევ თვითონ წიგნის თაობაზე მოგახსენოთ, რომელიც ასევე არ შედგებოდა, რომ არა კიდევ ერთი ძალიან კარგი და კეთილი ადამიანი ამ დარბაზში, ბარბარა ვატენდორფი, რომელმაც თქვათ ბოლო ბიძგი მომცა, როცა ჩვენ გასულ წელს ზეიმობდით ქართულ-გერმანული ურთიერთობის 200 წლისთავს. უბრალოდ ჯერ კიდევ მაშინ, როცა იგეგმებოდა ეს საზეიმო ღონისძიებები ქართულ-გერმანული ურთიერთობების აღსანიშნავად 1817 წელი ჩაითვალა, ასე ვთქვათ, ქართულ-გერმანული ურთიერთობების, ასე ვთქვათ, ოფიციალურ დასაბამწელად. წლად, რადგან ასე ვთქვათ, სავარაუდოდ პირველი კოლონისტები სწორედ მაშინ ჩამოვიდნენ საქართველოში. და სწორედ იმიტომ, რომ ეს ბაღის ისტორიაც დაკავშირებულია ასე ვთქვათ, საქართველოში გერმანული კულტურის და გერმანული ენის სწავლებასთან, ბარბარა ვატენდორფი არის ის ადამიანი, რომელიც გერმანული სკოლის, ახალი საერთაშორისო გერმანული სკოლის დაფუძნების სათავეებთან იდგა. ასე ვთქვათ, მას თავის პირადი ინტერესიც აქვს, იმიტომ რომ ქართველ-გერმანელი შვილები ყავს და ესეც მნიშვნელოვანია ხოლმე განათლების თვალსაზრისით
და ბარბარა მითხარო კი, მაგრამ ის რასაც შენ ამდენწელი ლაპარაკობ, რომ უნდა გააკეთო, იქნებ გაგეკეთებინა ამ საერთო წრეს ფარგლებში. Да, იმიტომ რომ ვთქვათ გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ჰქონდა გამოყოფილი გარკვეული ფინანსური საშუალებები მსგავსი პროექტებისათვის, ასე ვთქვათ, ჩვენ გავბედეთ და სწორედ გერმანული საერთაშორისო სკოლის სახელით შევიტანეთ ეს პროექტი ნაწილობრივი დაფინანსებისათვის და მე იმედი მაქვს, რომ შესაძლებელი იქნება ამ ციგნის გარეშე დარჩენილი მასალების, რომელიც დღესაც კი მოიტანა ერთ-ერთმა მოწაფემ, ყოფილმა მოწაფემ, ჩვენ შევძლებთ სავარაუდოდ გამოფენის გაკეთებასაც. მაგრამ ამ ციკში სწორედ არის სწორედ კოლონისტების ისტორიაც აღწერილი, კონკრეტულად გერმანული სკოლის დაფუძნების ისტორიის თვალსაზრისით, რომ ანა მარგველაშვილი ჩაუჯდა და თავისთვისაც სხვა წარმოუდგენელი ამბები აღმოაჩინა. და ანა იყო ის ადამიანი, რომელმაც აღმოიჩინა სწორედ ალების ოჯახის სარეკლამო განცხადება, რომლებიც მიხაილის პროსპექტზე ჰქონდათ სწორედ გრეხილი ავეჯის ნივთებისა და განსაკუთრებით საშობაო სათამაშოების მაღაზია. და ესეც რაღაცნაირად ისეთი სასიამოვნო ბიძგი იყო, რომელიც უკავშირდებოდა სწორედ აი საშობაო საახალწლო რიტუალს, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როგორც ჩვენთვის ტანდელანდა აკეთებდა ხოლმე ამას დეკემბრის ბოლოში. ციციაკილაძეს განსაკუთრებით ახსოვს შოკოლადის ძეხვი, რომელიც გელოდებათ იქითა დარბაში, პირველად გავაკეთე მე ეს ამბავი და არ ვიცი, ის გემო აქვს თუ არა, გემო აღარ მახსოვს მართალ კითხრად, მაგრამ თქვენ თვითონ შეგიძლიათ მითხრათ რა გამოვიდა. სწორედ ეს არის ის, ასე ვთქვათ, ტრადიცია, რომელიც აი გადაჯაჭულია, ხო? ერთი არის განათლება, მეორე არის ენის სწავლება, მესამე არის ის ბავშვისთვის სამხიარლო ნივთები, განსაკუთრებული ასე ვთქვათ დამოკიდებულებები, რომლებიც ჩვენს ძალიან სუბიექტურ მეხსიერებაში დაგველექა და ვთქვათ, რომლის შესახებაც ყვებიან სწორედ ყოფილი მოწაფეები სხვადასხვა თაობებიდან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ბიძინა რამიშვილის ისტორია, რომელიც თავად ბახში არ დადიოდა, მაგრამ მას ჰყავდა სწორედ გერმანელი ტანტეები, რომელიც მას კერძო დასწავლდნენ გერმანულ ენას და სწორედ, ასე ვთქვათ, ბიძინას შეტანილმა წვლილმა მე დამაფიქრა იმაზე, თუ რა სისტემა იყო ეს რეალურად აი მენის სწავლების, იმიტომ რომ თქვენ ყველას მოგეხსენებათ, თითქმის ყველა, ვინც ამ დარბაზში ახლავს ხედავთ, თითქმის ყველას ჯერ კიდე საბჭოთა სკოლა გვაქვს გავლილი და არც ახლა არის უცხო ენის სწავლების ხარისხი მაინდამაინც ძალიან სასურველად მაღალი საქართველოში. ხოლო ეს ტანტები ახერხებდნენ რაღაცას ისეც, რაც ასე ვთქვათ, ჩვენ გვაძლევდა საშუალებას, რომ საკმაოდ გამართლად და კარგად გველაპარაკა ერთ უცხო ენაზე მაინც. და მე ნანალა ჩაუღრმავდი ასე არამხოლოდ გერმანული, არამედ უცხო ენების სწავლების სისტემას საბჭოთა კავშირში და აღმოვაჩინე, თუ როგორ იყო ესეც საბჭოთა სისტემასთან და იდეოლოგიასთან კავშირში. ანუ როგორ იზღუდებოდა რეალურად უცხო ენის სწავლება იმისათვის, რომ ადამიანებს არ შეძლებოდათ მოგვიანებით ჩამოშვებული რკინის ფარდის გაღმა უცხოელებთან ურთიერთობა. ტანტეები კი ახერხებდნენ სწორედ, ასე ვთქვათ, არა გონია თქვათ მათ ეს საგანგებო მიზნად ქონოდათ, მაგრამ ახერხებდნენ სწორედ აი ამ სისტემის ის შეწინააღმდეგებას და ამაშიც ჩვენ ძალიან გამომართლა და ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ ესეც ამ ციკში ასე ვთქვათ აღგვეწერა, თუ როგორი პედაგოგიკური სისტემა ჰქონდათ ტანტეებს. პრინციპში ეს არის რაც მინდოდა მეთქვა, რადგან დარწმუნებული ხვარ, რომ ყველა თავდაბოლომდე ამ ციკს წაიკითხავთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ამ დარბაზში არიან ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ ტანტეების შთამომავლები არიან და თუ გექნებოდათ სურვილი
თქვენს მშობლებზე რაიმე გეთქვათ, ჩვენ ძალიან გამიხარებით. Ანას მინდა მოასწრო მთელ კოლექტივს, რომელმაც იმუშავა ამ წილზე, უღრმესი მადლობა. ეგ არის არამარტო გერმანული საბავშვო ბაღების გახსენება, არამედ აი ჩვენი ოჯახის მთელი ჩვენ წინაპრების გახსენება, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ. ეხლა წარმოიდგინეთ, აი თვითონ დამაარსებელი ამ საბავშვო ბაღის იდეის იყო ბებია ჩემი, ქალბატონი ლილი ელისაბედა, ესე იგი პალი, საკმაოდ ძლიერი და მდიდარი ოჯახი იყო, ესე იგი ეგდა. გათხოვდა თვითონ გაბაშვილზე, ესე იგი, რომლებსაც თბილისშიც ჰქონდა საჯინიბო და სახლი და იყო, ესე იგი, მართველი იმპერატორის ძმის, ესე იგი, რომანოვების სასახლის, როგორც პენსიაში გადამდგარი, ესე იგი, გენერალ-ლეიტენანტი იყო და ესე იგი, ეს პაპა. მამა გარდაიცვალა, ესე იგი, ლილი, რომელიც წავიდა გერმანიაში სასწავლებლად, ფრაიბურგში სწავლობდა მისი მეუღლე და 4 წელი იცხოვრეს გერმანიაში. ასევე მთელი ოჯახი გადავიდა გერმანიაში, მაგრამ დაბრუნდნენ, ესე იგი, ყველანი მერე, სადღაც უკვე 1912 წელს დაახლოებით. Да, асет пупунებაში გაზდილი იყო ჩემი დეი და ნინა და წარმოიდგინეთ, ესე იგი, მე ამას მოყვება ომი, რევოლუცია, ყველაფერს კარგავს ოჯახი და აი სწორედ მაშინ მოიგრება ძალები და მონტესორის მეთოდით თამაში დაიწყო, ესე იგი, მოწაფეების მომზადება. ეხლა პირველი მოწაფეების გახსენება მინდა, ეს მაგალითად ქალბატონი დოდო ჭიჭინაძე, ალბათ ყველასათვის საერთოდ, ბევრი ისეთი ცნობილი ბავშვები იყვნენ, იმ დროს ბავშვები ცხადია, მე ზურაბაშვილები და რა ვიცი, გამსახურდიები და ასე შემდეგ. ვისანაძეები ჩემხელები არიან, ელისო და ესე იგი, ბოდიში, აქ არის ჩემი მეგობარი. ასევე გიზო ბაქანიძე, ისიც ჩვენ უკვე ომის შემდგომი თაობაა, ეს ომის წინანდელი თაობაა. და შემდეგ ესე იგი უკვე გააგრძელეს პარალელურად უკვე დედაჩემმა ლანდამ და ესე იგი დედაჩემმა და ლილის დამ ქალბატონმა ელზამ. მე მინდა ვთქვა, რომ დღესაც ხშირად მიწევს შეხვედრა, ესე იგი აი ამ საბავშვო ბაღების დამთავრებულებთან და რაღაც ისე თბილი გრძნობა მეუფლება, რომ მე მგონია, რომ რაღაც ნაწილი დედაჩემის, დეიდაჩემის არის თქვენში ჩაქსოვილი, დიდი ბოდიში ამას რომ ვამბობ და ეს არის მართლა ძალიან დიდი საფსოვარი, რომ მათ რაღაცა სიყვარული გერმანული ენისადმი მიანიჭეს ხალხს და რა ვიცი, თავის მოწაფეებს. დიდი მადლობა კიდე ერთხელ ამ კოლექტივისადმი და რა ვიცი, იმედია, რომ კიდე გაგრძელდება ამ მიმართულებით სამუშაო, რომ ძალიან ბევრი სხვა ქალბატონი იყო, აი მაგალითად ნელი ონამი იყო, ასევე მუშაობდა, ესე იგი, ეს ლექტორის მეორე ჭიმიშვილის, ესე იგი, დავით ჭიმიშვილის, ისიც მუშაობდა, ლიდა ვაშაკიძე, ბევრი იყვნენ, ესე იგი, და დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო სანდრო და ბატონო ირაკლი. თქვენ თქვენი საოჯახო არქივი რო გვანდეთ ჩვენ. ერთი სათხოვარი მექნებოდა, ვიცხართ მოწაფეები, მაშოს თხოვ რომ მეორე ვიდეოც გაუშვას. შეგვიძლია, ასე ვთქვათ, უკვე ბოლო ჯგუფები, ეს არის უკვე ელისო დიდებულიძე, რომელიც 2000-იანების დასაწყისში ჯერ კიდე ამეცადინებდა ბავშვებს. Thank you.
Yeah, in part, therefore, we are here. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ ირაკლისმა მას მოიტანა. ეს კასეტა ჩვენ უკვე გავაციფრულეთ ის კიდევაც და ასე ვთქვათ კეზელების არქივში შემონახული 70-იანი წლების ვიდეოსთან ერთად ისიც შევა გერმანულ-ქართული არქივის ასე ვთქვათ მონაცემებში, რომელიც ცალკე გაკეთდა საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მიერ. Да იქ ასე ვთქვათ არამხოლოდ ანტეების ამბავი, არამედ ფაქტიურად მთელი ქართული გერმანელობის ისტორიაც არის გაციფრული. პრინციპში ამ ვიდეოს ნახვა მე კიდევ შეგვიძლია, უკვე ასე ვთქვათ არაფორმალური ფორმითაც და სანამ ასე ვთქვათ ბარბარას დინოს და ჩემ გამცხრების გასასინჯად მოგიპატიჟებდეთ, მინდა გთხოვოთ მოწაფეებს ერთი ფოტო გადავიღოთ ისტორიისთვის. ერთად.